ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრა გქონდა ევროკავშირის ელჩთან საქართველოში. ჩვენ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, საარჩევნო გარემოზე. ვისაუბრე ასევე მე პირადად გამოკითხვაზე, რომელიც ჩაატარა და რომელსაც ატარებს საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. მოგეხსენებათ, 1,200,000-ზე მეტი ადამიანი გამოვკითხეთ. ყველა პროცედურა დაცულია სხვათა შორის, რაც შეეხება პერსონალურ მონაცემებს. ასევე 850,000-ზე მეტი აუდიო ჩანაწერია უკვე დამუშავებული. მე ევროკავშირის ელჩს საქართველოში უთხოვარი მტკიცებულებები გადავეცი პერსონალური მონაცემების შესახებ კანონის სრული დაცვით. ამ გამოკითხვასთან დაკავშირებით ჩვენ, რა თქმა უნდა, შევეხეთ მომდევნო თვეების გამავლობაში საარჩევნო მარათონის თემას, როგორ წარიმართება და გაუზიარე მას ჩემი ხედვები, და ჩვენ შევთანხმდით, რომ კიდევ იქნება ესეთი შეხვედრები.